ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა მინისტრმა ინალარ ძიმბამ განაცხადა, რომ მიმდინარე წლის მარტში ამერიკელები შეეცდებიან საქართველოში სახელმწიფო გადატრიალების მოწყობას. დე-ფაქტო საგარეო საქმეთა სამინისტროს მედია ცენტრის ცნობით, არძიმბას მიაჩნია, რომ შეერთებული შტატების მთავარი მიზანი სამხრეთ კავკასიაში მეორე ფრონტის გახსნაა. ადრე არძიმბამ განაცხადა, რომ საქართველოსთან ომის ალბათობა საკმაოდ მაღალია, თუმცა ოკუპირებული აფხაზეთის ლიდერმა ასლან ბჟანიამ აღნიშნა, რომ საქართველოს ამჟამინდელი ხელმძღვანელობა სიტუაციას აკონტროლებს. აფხაზეთის უშიშროების საბჭოს მდივნის სერგეი შამბას განცხადებით კი საქართველოს დღევანდელი ხელმძღვანელობა ნეიტრალურია რუსეთის მიმართ.